საქართველოში ინტერნეტი გაძვირდა სილქნეთის შემდეგ ტარიფების მატების შესახებ კავკასუს ონლაინმაც განაცხადა კომპანიის ინფორმაციით მიზეზი საერთაშორისო ბაზარზე და საქართველოში შექმნილი ეკონომიკური მდგომარეობაა. ახალი ტარიფები უკვე შევიდა ძალაში ხოლო არსებულ მომხმარებლებს პაკეტები მომავალი ერთი თვის განმავლობაში შეეცვლებათ. კერძოდ 2-დან 5 ლარამდე გაძვირდა როგორც ინტერნეტი ისე ტელევიზიისა და ინსტალაციის საფასური, თუმცა სიჩქარე არ შეცვლილა. ინტერნეტზე მინიმალური 10 მეგაბიტიანი პაკეტი 25 ლარის ნაცვლად 27 ლარი გახდა, ტელევიზიის 19 ლარი ანი პაკეტი 23 ლარი, ხოლო ინსტალაცია 5 ლარით 35 ლარამდე გაძვირდა. ტარიფები თითქმის ერთი თვეა უკვე გაძვირა ბაზრის მეორე დიდ მომთამაშემ სილქნეთმაც, მაშინ კომპანია მიზეზად ინტერნეტის სიჩქარის გაზრდა დაასახელა. კერძოდ ოპტიკური ინტერნეტის მინიმალური პაკეტი სილქნეთში 6 ლარით გაძვირდა და 20 ლარის ნაცვლად 26 ლარი გახდა. მისი სიჩქარე კი 5-დან 10 მეგაბიტამდე გაიზარდა. სილქნეთისთვის 15 ლარიანი პაკეტი კი 5 ლარით არის გაძვირებული. You know?